როგორ დაგეგმე საერთოდ? მოდი რა ბანა მომყარო და გაუკეთო რა. შეუბედრო კიდე ეს გინდოდა. აა! გამოაწრე, ეგ დამოტყდა ხო აღარ იქნება. ე, ნელა ბიჭო. რა არის რა? რა უნდა ბიჭო ამას? მოგესალმებით მეგობრებო, შექმენი შენითის არხზე. კონკრეტული ეს გადაცემა ემსახურება იმას, რომ მახარამ რაც შეიძლება მეტი მოიგოს. თუმცაღა წინაზე წავაგე, ეხა არის დღევანდელი რაბანაა ჩვენი სტუმარი, ზედმეტ სახელად ხისხელა, ორივე ხისხელად შეიძლება რომ ვუწოდოთ, იმიტომ რომ გონზე არ არის, რა უნდა აწყოს. ეხა მაინც მოვიგებ. როგორ დაგეგმე საერთოდ ჩემი ისა ეს? მოდი რა ბანა მომყარო და გაუკეთო რა. ხო ეგ იყო ხო მოჭული ხო? რა ბანა ასე არ არის და წავიდა მიდი ჩემი ატრიალება საიტო. არა, არა. ცხოვრებაში ლუსმანი არა მაქვს ბიჭო წესი არ დაჭედებული. დრო მოვიდა რომ დააჭედო. დღეს ავაწყობთ, უნდა ამოგვივიდეს ხო? სამი თემიდან, აქედან. არა, და შენ აირჩიე, მიდი, აი, მე ხო არ აი, ხო არ გინახავს ახლა. აირჩიე. მიდი. აირჩიე რას ავაწყობ? ორიგინალურ კედლის თარო? შექმნი ორიგინალური თარო, თავისუფალი დაივიწყე სტანდარტები, გამოიყენე ნებისმიერი მასალა და ფორმა მთავარია იყოს ისეთი, როგორიც შენ გინდა და როგორიც ჟიურის მოეწონება. დრო 1 საათიო. ჟიური არის AI რა, და მან გაგიმართლებ, შენ რა თავიდრო და მოეწონოს. კაი. ეს თარო ნებისმიერი სახის, ხო? ხო. მასალა არის აქ, რაც გინდა გამოიყენე. მახა რა მიხსნი ხო ეს რეებია აქ? არაფერი. წებოთი ააწყეს. წებოთი წებო რომელია? ეს არის წებო? რა ნახე. აი, რკინა რატომ მოაყოლეს, იცი? რომ ცხვირზე მოირგო. ნებისმიერ უშნო ცხვირს ერგება. ესეა? ჰა, არა, ეს და მოიჭირო. მოიჭირე ეგ. ესე იგი, წესები არის შემდეგში. 1 საათი გვაქვს დრო. ყოველ 15 წუთში შემოვა ბედისწერის ბარათი, რომელსაც თითო-თითოს ავიღებთ მე და ბატონი პიტრაბანი. შემდეგ რაც ამოგვივა, შეიძლება ის ხელის შეშლა იყოს, შეიძლება დახმარება. ან ერთმანეთზე ხელის შეშლა, ან ერთმანეთზე დახმარება. მაგას უკვე გვიჩვენებს ბედისწერის ბარათი. ჯობია რომ დავიწყოთ და დრო აღარ დავკარგოთ. ბიჭო, აუ უსამართლობაა შენ რო გეტაკე. ვინმე გოგოსთან უფრო მეტად მექნებოდა შანსი. მიდი. აირჩიე, მიდი, მასალა რაც გინდა აირჩიე. თაროს ვაწყობ, თარო, თარო, თარო. ეს ორი აიღე, ესე რამენაირად ესე ხო, ეს ნაგავი არჩია ეხა, რომელიც ის არის. ხო, არც ვიცი. აუ, ამან დაიწყო უკვე. ეგ რა გინდა? ანკესი უნდა გავაკეთო. ეს არ გინდა? დარწმუნებული ხარ? წაიღე. წავიღე ხო. მე არა. სუფხებზე არ მიყიდე. რანაირი თარო ავაწყო. ChatGPT-ს რო ვკითხო შეიძლება? კი. კითხე, რავი. თუ გინდა ჰიტა გამოიყენე. აი ეხა ვარ გადაცემაში ჩათ და რა შეიძლება რომ ავაწყო? იმენა დაგერხა. ესა ძმა როგორ ირთვება? მოიცა თითიან მოიჭრა. ეს გადმოვწიე. ნახე. საიდან? ეს უნდა მიაჭირო საფრთხოებისთვის და მერე ის დაქნა. პროსტა რას აყიდებ? კაროჩე ერთ ზომაზე მჭირდება ესენი ძმო. ხო და ნახე, მანქარი აიღე, თან გეხმარები ხო ხედავ. გაუსვი ხაზი. არა, ეხლა გაქლიბე როგორ მე ეხლა, რავი. რა გავქლიბო ბიჭო, რა გავქლიბო. ბიჭო, დისქენი, აუ იმენა რა ხის ხელა ხარ მართლა. ფლომასტერს ავიღებ, არ მინდა. აი რა მნიშვნელობა აქვს, რომ ეგ გახაზე და მერე ეგ მოატრიალე და ისე გაჭერი, მიხვდი? სად არის წურუპა ურტი მინდა. რას აკეთებ? შენი საქმე არ არის, დამშვიდი მაგ. ეგ რა არის? ეს სწორად რო ესე? ესე დავდგე? როგორ იმას ავქნა? მოიცა თუ ესე გავაკეთო. არა, არა. კაროჩე, უნდა დააწვი ამას. აა, ამოწეული რო გაქვს ურტყავს, იმენა უნდა დააწვი მაგას. ძალიან არ გინდა. ნახე ძმა რა ზუსტია. ეს. ისა ჩანაფიქრში იყო ძმა. ეხა მოიჭრის თითს ნახე. ეხა არის ეგ მომენტი. რა ჩემო ბიჭო. ეს ხო არ შენც ჩემნაირს აწყობ, ოღონდ ცოტა უფრო განვითარებულ ვერსიას. რა შენ არის? აი უკვე ვიცი რასაც აკეთებ. შენ საქმე არა, არაფერი არ იცი. რა უნდა ბიჭო ამას? თუ არ იცი გან. მომისმინე. აი ესე შეგიძლია წვრილად დამაჭრევინო ესა? ორი? ორი ცალი მინდა ზუსტად. აუ ეს ხელს მიშლის ჩემე. რა? ეს რა არის ბიჭო? ხერხი შეჩემო. ამის გაჭრა შემილია? ეს ვერ დაჭრე ის? ჰა? ნელა ბიჭო, ნელა, რას აკეთებ? ე, ლადო. მოიტა ის ხე რაც გჭირდებოდა. შენ რა გაქვს? არა, გავიგე ეს. ხო და წვრილი რამოდენიმე ნაჭერი მინდა რა. ეს გეყოფა? რამდენი გინდა ეგ? მანახე, ოთხი ცალი მინდა სულ. 20 ცალი კიდე მინდა რა. რავი, არც სიგარეტა, კაი. ამ რაში მაკარგინებ დროს ბიჭო? თითქოს მე ჩემი პრობლემები არა მაქვს. მერე ვისვამ ამას. აუ, ამისი ხმარება ნეტა ვიცოდი. შენი ბიჭო, ხმა რო აქვს, ესე იგი რაღაცა არ აკეთდება. ვის მოვიდა? შეუბედრო კიდე ეს გინდოდა. აირჩიე. კაპიტანი მეკობრე, გაიკეთე პირატის სახვევი და მომდევნო ხუთი წუთი ცალი თვალით იმუშავე. ინერტული ხელით დაასვენე. ორი ხელით ხო რას ამბობ, ავაშენე. დაასვენე შენი მთავარი იარაღი ხუთი წუთის განმავლობაში იმუშავე მხოლოდ არადომინანტური ხელითო. მარჯვენას არის ჩემი გაჩემოდე ბიჭო, ცაციათი უნდა იმუშაო ეხლა. ცალი თვალი რითი ავიხვიო? არის? აი აქ ცალი ხელით რა ვაკეთებ, რავი, თუ ნაცვლი შევისვენებ ერთი ხუთი წუთი თორე. ნახე, წვრილი აიღე, იმ მეორეზე გაუკეთე, ჩახვრეტე და მერე გაუკეთე ეს და აღარ გახვრეტ, აღარ გვიასწრებს, ეს ამოიღე ეხლა. აი ძმაო, სიზუსტე. რომელია, რომელი წვრილი ვარიანტი? აი ესა? თუ რომელია იმის ხელა? არა, ნახე მეორე რო გეჭირა ხელში. ხო, კაი, კაი. აი იმას გაუკეთე. არ გავიდა ჩემი ხუთი წუთი. ბიჭო, ესა სწორად გაუკეთე. ე. აია? ე, მამა ძაღლი რა მაგარი. გავიდა? უკვე ააწყო ბიჭო, რა აზრი აქვს ამასთან რამეს თო? დაადე და ისე გაჭერი. დავადო. ეს ვაფშე მოხსენა. არა, ვეღარ მოხსნი. არა, ვერ იზამ ეგრე, ვერ. მაშინ იქ გადავატრიალებ და პირიქით. ზუსტად მაშინ ხერხით უნდა გაჭრა ეგ. მოიცა ერთ წამი. ნახე, არა, არა. ესე რო ვქნა? არა, ნახე, ეს ხო გაქვს, ეს გაქვს ზუსტად აქ. და всё, რა. თურმე რა ჯანს იტევს ეს სხეული? სულ ეგა ხარ ბიჭო? ჰა? მეთქი რამე ორიგინალურს ააწყობ. თითში არ გაიყარო ბიჭო. აზე არა ხარ ბიჭო. აუ ხელი წებო მაგრა ასწორებს. იმენა easy peasy. საღოლ ჩემი იმენა. არი კინოი. არა კინოი. აბსოლუტ ხელოსანი ძმო. ეს მუშაობს თუ არ მუშაობს? აუ ბიჭო, აქ იმენა. აუ მაგის დედას რა არის რა პა? რა, ნახე რა, ეს როგორ გამექცა ესეტო? იყოს რა გინდა, აქ რა უნდა ეს თარო არის შეჩემ. მაცადე რა. მას რა უნდა შე დისკების თარო არის თუ რა საცული? ბიჭო, თუ არ იცი ძმო, რას განვიხსენე რომ მაცადო. მიდი ამოიღე. დაემშვიდობე თითებს გრძნობელობას მომდენო 5 წუთი მუშაობას სქელი სამზარეულოს ხელთათვანებით მოგიწევს. დროა კონკურენტმა შენს წარმატებაზე იმუშაოს. შენი მეტოქე ვალდებულია 5 წუთი შეტყნოს თავისი საქმე და შენს დასახმარებლად. მოდი პირიქით ვქნათ, გინდა? ამებს მე გავიკეთებ და 5 წუთი მე დაგეხმარებ. დავაი. დავაი, მაშინ მარცხენაზე გავიკეთებ. მოდი, აბა რა გინდა? აუ, ძალიან შნეულობა გავაკეთე. რა, ვერ ვიგებ. უყურე, ეს რა, აი რა უნდა გეტყვი მაცადე, მანდ არ უნდა შედო. აბა? ნახე, აი ამას ჩადებ აქა. ხო. და ესო დაიკიდება, ნახე უყურე, პროსტა აი ეს გაიქცა რა და ვეღარ ჩამაქ. მიხვდი? აი ეს რამეს თუ მიშველი მან კარგი იქნება. აი ესა, ეს ნახევრამდე შევა და ეს კედელზე მიმაგდება და აქ ჩამოსადებია რა. მე უფრო მაგარს გეტყვი. ფენი ხო გვაქვს? ეს აქ ჩავამაგროთ და ეს გადმოვღუნოთ. ეხლა ნახე. ეგ როგორ მივხვდი ხო? აქ დამაგრდება ორი სამაგრი, რომელიც კედელზე წავა რა. მაგარს გეტყვი. ეს დავამაგროთ, შევღებოთ ესე კედელზე თქო და ეს ესე გამოვღუნოთ. ხო და იმაზევე ჩამოვდო, ხო? აა, უფრო ამაზე იქნება. პროსტა ეს მაინც გაგეთვალა, შეჩემა. ხო და ეგ გაიქცა რა მეგონა მე რო გაიქცეოდა ეგ. ეს ხო, ეხლა ეს უნდა დაიჭირო ესე. ხო, უნდა ჩამოადნო, ხო? რაღაც მომენტამდე ეს გაგიძალიანდება და მერე ძალიან მორჩილი გახდება. ხო. დაიყო. დამეწვა ხელი რა რა. აი ბიჭო რა. ნახე რა გლუვი არის. ესე ქენი ეხლა ეს ჩამოიკიდება და ეგრე დარჩება. ნახე ბიჭო, იმენა. ხახლოვი ფორმა მივიღე. წებო მინდა რა. რომელი წებო შეიძლება ვიხმარო? აი ეს არის გიჟების წებო. ამას რა, იმას ბოლია უვიდა. ჰა? ო, ეს ყოველთვის წესერი ესე უნდა დადო. ნელა ბიჭო! ლაბან, ეგ რომ მაღაზიაში შეგვხვდეს სადმე იყიდიდი? სიამოვნებით. ე დებილობა ეს რა არის ვერ ჩერდება ბიჭო რა, იმენა გამიჩალიჩე. ვაფშე სხვა რაღაცა მუღამი მქონდა. აუ დაუწყო შებრაწვა. ეს რა არის? ბოლო გზა დარჩა. Hello Kitty. Ta-ra-ra-ra-ra, ta-ra-ra-ra, ta-ra-ra. აუ გამიჩალიჩა, ეს დებილი ის გამიკეთა რა. ქვეყანა დრო გაქვს 18. რა ქვეყა აღარ მინდა კაცო რა. სანამ მე მაგას გავჭრი. მე ძმაო მინდოდა ესე შესულიყო, დამდგარიყო და ეგ ზემოდან დაალაგებდი რაღაცეებს რა. ესე რა უნდა დაალაგო ეხა თვითონ ვერ დგას ფეხზე. აი ეს რა არის? გაუკეთე ეს რა არის? ესა ბრენდი არის. რა ბან. აუ ესა რამდენი გამწყდა რა. ხათაბალა ხარ რა. დამწვარია ბიჭო, დამწვარი. მაგრამ როგორ დაიწვებოდა ეს ესე ღრმად? მაშინ თავები ექნება და მომწვანე. რა? მომაჯვი აქ შენ ამაზე. მოდი აბა როგორ შეიძლება ამით დაიწვას ეს? ისე რომ ეგ მიიღოს. ე? ხო. ნახე აბა ეხლა და შეადარე. არ ვიცი ძმაო ეხლა შენ თვითონ მუშაობ ამაზე ამ ხეზე და მე რა გითხრა. გამიფუჭე საქმე და მე ხო უნდა გამეფუჭებინა რაღა. აი რა. ვაფშე სხვა ჩანაფიქრი მქონდა. ეს სწორი მინდოდა ყოფილიყო ეხლა რახან შეხე. რო ესე შემჯდარიყო ხო და ეს პირდაპირ იმაზე. ესე რა. უყურე. ესე. ეგრე წავიდოდა და ეს გამოშერილი იქნებოდა და ამაზე დაალაგებდი რაღაც. აქ რო განათება ქონდეს უკან და თან რო ნათდებოდეს და ეს ისე იყოს რა რაც. მაგრამ ჩატ-ჯიპიტიმ თუ უნდა იმას აქნას, რაღაცას ვიზამთ. არა, შეიძლება ხო, ეგ არ არის გამორიცხული, უცებ გამდეს და მაგაზე თქვას, რომ ეს არის მსოფლიოში საუკეთესო ნამუშევარი. სამოლისე. შენ მოიფიქრე? არა, ჩატ-ჯიპიტი-ს შევეკითხე. ხო. რაღა ბარათი აზრი არა აქვს. რომელიც გაიჩი. ქვის ხანა ტექნოლოგიურ ბაზა. მეტოქეს ნებისმიერ ერთი სახეობის ნივთის გამოყენება 10 წუთი. ხუთ წუთით გეგრძელება ყველა ელექტრო ინსტრუმენტი დაბრუნდი საწყისებს და იმუშავე ყველა მხოლოდ ხელით, ხერხით, ზამბახით და არ გამომართლა ამ ბედულს. მაინც აღარაფერს აღარ ვაკეთებ რა აზრი. რა იყო? რაღაცა მოიფიქრე ბიჭო. რა მოვიფიქრო დამიმახინჯე, რამდენი ერთ საათი ამას ვაკეთებდი. გამოაძვრე ეგ დედა და ხო აღარ იქნება. გამოაძვრე ეს და დაგრჩება ისევ. რა შეჭედე ეგეთი? რა მოვიფიქრე და რა გამიკეთე დედას ვიცო. რატო დამიგრიე ცხოვრება? ბიჭო, მე მეუბნები შეჭ, ანუ პროსტა ეს შევარჩ, გითხრა რომ შეარჭევენ. ა შეარჭეზე არ იყო კაცი. აჰა, ე? სო, შეიცვალა ეხა ეგ. დარჩა იგივე, რაც გინდა. მერე? მერე? რას აკეთებ? შეჩემა. ეგ არის სამზარეულოს მაგიდა, გადმოსაშლელი, ეხა რასაც შენ აკეთებ. აჰა, ამას გაჩუქებ და დაადე. არ მინდა, მათ სად ერწამი? მათ იქ რომ ლედი დაგერტყა და ეგეთი რო ყოფილიყო, განათებული იყო, ჩემი დედავ ძალიან მაგარი იქნება. ვაიმე რა საღვალა ჭუკჭუკეთ. როგორ ყველაფერი დაიგეგმა. მომე, თუ გინდა ამას გადაგიკრავ მანდ. გინდა? რას გადამიკრავ? აი ამას სადმე გადაგიკრავ. არ აუ არ წავა ეს რა. უარესი მოუვიდა. ეს და აი ახალი მოვიდა, ვერ ეშვები მაგას, პევე ხაზს ვერ ეშვები. ე და საქმე უნდა იცოდე ბიჭო. აზზე რო არა. არა, ამას რამდენიც ვეხები, იმდენი ზიანდება და ესე ანუ სო ეს არის ფაინალ არის ეს. ესე მქონდა. მიხვდი, უბრალოდ ეს რომ დაგემაგრებინა ესე და მორჩა, მაგას მიადებდი და თა რო იქნებოდა. მე მაგი მითხარი თავიდანვე? ვერ დავინახე. სანამ დრო გაქვს. გამოდი შენი. მოიცი რა გამოგვაგდებინო ეგა? თავი აქ ჩამოადებინე ერთ სამი. ეს რა ბანა ამოატრიალე არ გინდა? ესე ქენი. აი ესე რო იყოს წინიდან მაღაზი. ეს აიღე, ან ესე დაუჭირი, ან ესე. და რა მაგას ჩამოადო, ის აღარ გაგ. არა და ესე მიადებ. უკვე ეს საფუძველი გაქვს, რომ ეს მიადო და კედელზე მიაშურებ. კაი, გავუშვი, გავუშვი. რაღაც მოვასწრებ, აწი. რაღაცა 9 წუთი გაქვს შეჩე. 9 წუთში რავი, შე ყველაფერს მოასწრებ. ესა ლისტი ვიღაცა არის. ბიჭო, რა მხელა შურუპს უყარე? მე გასწავლი. ეგ რაღაცნაირი ისაა. არა აქვს ამას თავი, შეხედე? აბა უსმანიერი და დაარტყი ჩაქუჩით. უკვე ბაზა გაქვს. კაი, ბაზა კი არა, ყველა კუჭო, აი. ო, ეგ უკვე იქ მიდის. აი ეგრე, კი ბატონო, კი ბატონო, მაგას მე ხო ისედაც ვაკეთებდი. ე, მახა როგორ გიყვარს თავის გამოდება ხოლმე. და თუ გინდა ამაზე ეს გადავაგრო, შეჩემა, რომ აქ ისინი რო არ გამოჩნდეს ცუდი რაღაცეები, ნახე. ეს არის ზუსტად აქ. ეს ხო არ გინდა? მშვენიერია. ო. აა და სტეპლერით აპირებ ეხა მაგას? ხო. მოიცა არ მომარტყა თვალში თუ ძმა. მაიტა მე გავაკეთებ, აბა ერთი მე დამარტყმეინე. მაინც დამარტყმევინე რა. კარგი ბიჭო, კარგი. სამ, ერთი, ორი, სამი, ოს არ გაიწყარ შეჩემა. არა. ბიჭო. მიადე, დაადე და ისე. ის რა მაგარია უმიშვი, არა ის არა. აა! ის არა აქვს შეჩემა, მცველი არა აქვს. რა გამიკეთე ბიჭო? რა? ეს როგორ შევჩურთო ეხა? არ შეჩურთო, ეს იყო. პირდაპირ ეს იყოს ესე? ო, იმას შეჩურთვა ე, სხვა ჩანაფიქრი მქონდა. შენ რატო არის სხვა ჩანაფიქრით ბიჭო? სამჯერ დაგიხმარე და სამჯერ სხვა ჩანაფიქრი მქონდაო. იქ ხო არა გაქვს, ე. მომიყვანა ყელში ბიჭო. აი შენი რო იყო, ამას ამოვჩეჩქინე და მე ჩავყრიდი თვლებსა. ფუფალას თვლები არის ესე. აჰა. კაი, მე სხვადასხვა ფერები მიყვარს. ჯაჯუს მოკითხვა. ეს არის მართლა ჯაჯანიძე დაფერთხეს და რაც გადმოცვიდა ეს იყო. ეგ არის, ეგა. აი პუწი ამას ხო დაადებ ესე. და ოპა, всё, ეს მორჩა. კაი, გაუშვი, კაი. არ უნდა. ოღონდ ოთხი წუთი შენი სასწავლებელი რო გავხდები მე. სხვათა შორის ის არის. ფუფალურია, მაგრამ შეიძლება ChatGPT-ს მოეწოდოს რა. ხო და აი მაგის რამე უნდა გავაყენო, ფერადი უნდა დავუკარო აქ, რომ გაგიჟდეს ის. ბიჭო, შეჩიმა ერთ ტონა იმაზე რომ მაგას ასხავ, არა იქნებოდა. всё, კარგია. всё. სამი წუთი დაგვრჩა, რანაირად? ნახე, გეუბნები შეჩიმა, ლამაზი არ არის, მაგრამ მეტეთი ამას დამესხი. აღარ ამაქვს, აღარ დამრჩა შენც ბოლოს ბიცო. დამისხი არა. აღარ ამაქვს მართლა. აი ამ წამს დავითვალე აქამდე რომ მოსულიყავი მართლა აღარ. ჩაგიდო, გამოგელევა. ერთი წუთს რას აკეთებ ბიჭო? ოიმე. დაიწყო რა, იმენა მიმბაძველი ხარ. ბიჭო, არა, ცუდად ფინთად არა, მესმის რა, იცი რა, როცა შენი არ შეგიძლია რაღაც გაკეთება, სხვისგან იპარავ. ცოტა დამესხი მივუხდე ცეცხლი ეხა ამას და ბურბურდება ეგ რა. ეხავე მაცად. რა ძალიან დიდი დროა ვერ გაგიწელავ მაგ ნეხას. რა ჩხირკედელა ხარ ბიჭო, საიდან რას 30 წამი, ედი აბა, თითი დაადე, ბიჭო, თითი. თითი, დაისვა ერთი თითი დაადე. მოვრჩით მეგობრებო, საშინელება, არა, საშინელება არ გამოვიდა. რა სხვა შორის აქ თავისი ხიბლი ეხა ამას რა. აჰა, თავისი ხიბლი ეხა ვაჩვენო კამერაში? თითი დაიშალე, გაზვრის ყველაფერი რა. ეს არის ჩემი. ძალიან ეს შოუს ნაწილი იყო, ხო? კაი, მოდი ChatGPT-ს ვუკითხოთ. ChatGPT-ს. ეხა შევამოწმებთ. დაგველოდით ერთი წამი ChatGPT-ს მონაცემებს გაჩვენებთ, ვინ რა ქულა დაგვიწერა და იმედია ეხა მაინც მოუგებ იმას 21 საუკუნის ჯადოს ხელოვნურ ინტელექტს. მოვიდა ხმები, რატომღაც ყველას ეცინება, ხო? რაღაცა ძალიან მომღიმარი სახეები მაქვს და როგორ არ მინდა რომ წავაგო. არა, მაგ დროს არა აქვს ხოლმე ეგ მომღიმარი სახეები, როცა მე ვიგებ. რატომღაც ყველას წინს და ეხა გაგაცნობ ChatGPT-ს მონაცემებს. ChatGPT მახარა. ეგ ChatGPT-ს შეფასებით, ChatGPT-მ 6 ქულა მიანიჭა მახარას და რაფარას 9 ქულა, ხო გითხარით, თვალებზე აუჭერელდება. ჩაუდე არის 7 ქულა მოანიჭა მახარას და 7.3 რაბანას. Gemini-მ 5.3 6.3. ბიჭო, ყველაფერზე წავაგე, ანუ სამივე საბოლოო ჯამში. მივხვდი. მახარას 18.3 და რაბანას 22.6. ბიჭო, მე ხალხო კომენტარებში დაწერეთ მართლა, ანუ ჩემი აწმობილი არის ეგეც ბიჭო. როგორ ვერ იტანს ბიჭო წაგებაში? ორივე ამან წააგო, მახარა და მახარა უნდა, კი არა, დააწყო, მახარა და მახარა უნდა ეწეროს მან. ხო, მაგრამ მოფიქრება ჩემი იყო. გაიგე და მე შენ მოფიქრებულზე მომიდომე, ნელა ჩაატყა და იმიტომ დაგიწერა 6 რომ ვერც აძლეებს ეგა ბამბუკები გაძვრა შუაგზაში. ბიჭებო, რა მეკუთვნის მოგებულზე რა ხდება? 500 ლარიანი ვაუჩერი. თუ არა და შენ მიქონდა ეგ 500 ლარიანი ვაუჩერი? არ აქვს ცხენია და მაგდენი მაგიტო იმას აქენი? ყველაფერი იკადრე, რაც უკადრებელი იყო. ეგრე ვაკეთებ და ვერასდროს ვერ მოვიგე. მაგათაც რა უჯაყდე? გადააგდე რა ეს ამერიკის რაღაცა პიტები და ისინი ChatGPT-ი. აი მაგის გამო, ჭიღირო პიღირო წირო ფთვლები აქვს უეჭველი მაგის გამო რა. არა, ესთეტიკა ეხა ძალიან მნიშვნელოვანია. დღევანდელი გადაცემა დასრულდა ჩემი წაგებით ისევ და აი ნაგავმა მოიგო მართლა. დედას ფიცა ყველაზე აი თუ კი აი ცხოვრებაში ხო არის ბევრ რაღაც აი სადაც ხო შევეჭიდები ხო ყველგან მაქვს იმედი რომ აი მოვიგებ რა რაღაცას. აქ იმენა გაწირული ვიყავი მართლა რომ შემოვედი აი ფარხმად დაყრილი მქონდა, მაგრამ როგორც ხვდებით მეგობრებო, არ დავნებდი და ცხოვრებაში იგივეს გისურვებთ რომ არ დანებდეთ ბოლომდე იბრძოლეთ და აი ამისნაირ ვიგინდარებს აუცილებლად დაამარცხებთ. მადლობა. ბიჭო, ეს ეხა არ ჯობია, ანუ ეს და კიდე დადე.. გაგძვრა, ნახე, ნახე, ნახე. ეს რა არის? აი, არაფერი არ ნახე. ვიზუალური მხარეა ეგ ბიჭო. აბა ჩემი ნახე ძმა. ხედავ? მოგიბიძგებთ რომ არხი გამოიწეროთ, დაალაიქოთ ეს ვიდეო და დაგვიწეროთ კომენტარებში შემდეგი ვინ იყოს სტუმარი, ან და თქვენი აზრით ვინ იმსახურებდა მოგებას, ეგეც დაწერეთ.